საკუთარ ტკივილისადმი, საკუთარი პრობლემისადმი უნდა იყო მეომარი, მაგრამ სხვისი ტკივილისადმი და სხვისი პრობლემისადმი, სხვისი შიმშილისადმი, სხვისი ავადმყოფობისადმი უნდა იყო ქრისტეს მსგავსი გულმოწყალე. თუ რა მithქვავს ხოლმე, ეს პატერიქშია ცნობილია, აღწერილი, მგონი ამბიოდენას გითქვავს, ერთ-ერთ ღვთის სახურებაზე, როგორ ჩაეძინება ერთ ბერს კამზე. და რაღაც ისეთი ცისკარია ეტყობა ღამის სახურებაა და ერთ-ერთი რაღაც მნიშვნელოვანი ადგილია, რომ საუნა ფეხზე დადგნენ იფხიზლონ და ერთ-ერთი ბერი მივადა ესე წახკრავს. ფეხს წახკრავს ფეხზე თუ ხელს ესე რომ კაცო გაიღვიძე, გაიღვიძე, რასაკეთებო, რა დროს ძილიაო. და დაინახავს წინამძღვარი თუ იღუმენი ამ მონასტრისა და არ მოეწონება. დაბა რა უნდა მექნაო, ესე კითხებო. მეო შენ ადგილასო ბალიშს ამოუდებდი. გესმით? ანუ შე როცა აი მაგალითად არის ხოლმე ხანდახან მეკითხებია რომ აი ორნი არიან ხო თქვა ცოლქმარი ან ოჯახის წევრები და ორივეს უყვარს ღამე წამოდგომა ლოცვა და ბიჭო გირეკავს და დგები მაგრამ იმას რო ურეკავს ის არ დგება რა უნდა ქნა შენ უნდა გააღვიძო თუ არ უნდა გააღვიძო არ უნდა გააღვიძო როგორ შეიძლება ადამიანი ძინავს და გააღვიძო ის თვითონ უნდა გაიღვიძოს იმან თუ თვითონ არ გაგაფრთხილა არ თხოვა ეს ყვასაკმე რო ადამიან ძინავს და მაგვიძარა რა ღიძებს შე რომ მიხვალ და აღვიძე ეს ძალიან ცუდი რაღაცა. პირიქით დაიძინოს დაღლილი. ანუ დამოკიდებულება შენ უნდა სიბრძნე გქონდეს იმისა, რომ როგორ მოვიქცე. თავარი წესი და კანონი კი არ არის ამ შემთხვევაში ღამეწამოდგომისა და ღამის ტეხვისა. თავარი სიყვარულია. და ის უნდა გიყვარდეს. მის მიმართ უნდა მობიერი იყო, ხოლო შენს მიმართ უნდა იყო აი მრისხანეც და შენს მიმართ მებრძოლიც ხანდახან სასტიკით. შენს მიმართ რო სხვასთან მხოლოდ მობიერი როგორც უფალი ახვედრებს ნაკვერცხალზე თევზს და პურს როცა ყოველთვის ავდგარ მაცხოვარს ხედავენ ისინი ჩვენთვის თავარი არის არა ის ჩვენ როგორები ვართ ჩვენთვის თავარი არის ის რომ რამდენად ცდილობთ ღმერთთან ერთობას რომელიც მოვიდა ჩვენთან ქრისტე მოვიდა აი სამყაროდან ტრანსცენდენტული ღმერთი რო ქვია სამყაროს მიღმიერი იქიდან მოვიდა ჩვენთან და ნიშნავს ეს იმას, რომ ჩვენი თუ ჩვენ თავს რელიგიურებს უწოდებთ, ჩვენი რელიგიურობა ვლინდება არა იმაში, რომ რაღაცებს ვაკეთებთ და ზოგი მაგრა და ზოგი სუსტად და ვინ მაგარია და ვინ ძლიერი ნებისყოფა აქვს და აქ საჭიდაო არენა ხო არ არის ვის მაგარი ნებისყოფა აქვს, ვის მაგარი ნერვული სისტემა აქვს, ვის მაგარი ხორციელი ბუნება აქვს და ასე შემდეგ. ჩვენი მიზანი ქრისტესთან ერთობაა და მისი ძიებაა და ჩვენ საკეთებელს, რასაც ჩვენ ჩავიმუხლებთ, უფალი აკეთებს. ქრისტიანული ცხოვრების არსი და მიზანი თავად ქრისტეა ღმერთი რომელიც ადამიანად მოვიდა და მასთან ერთობით მეძლევა შესაძლებლობა ამ სამყაროდან გასვლისა ამ სამყაროდან თითქოს აი მიღმიერი სამყაროდან დესანტივით არის ქრისტე მოვიდა ჩამიკრა გულში თავისი ბუნებას მაზიარა და მეუბნება თუ გინდა წამომყევი მე მინდა ის გეუბნება, მე მინდა რომ წამოვყო.